15 წლების გლობალური კონკურენტუნარიანობის ანგარიში საქართველოს პოზიციები გაიუმჯობესა. ქვეყანას 72-დან 79 ადგილზე გადაინაცვლა. გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსის სტრუქტურას 12 კომპონენტი შეადგენს, რომლებიც სამ ძირითად ბლოკად იყოფა. პირველი, ძირითადი მოთხოვნები: ინსტიტუტების არსებობა, ინფრასტრუქტურა, მაკროეკონომიკური გარემო, პირველადი განათლება და ჯანდაცვა. მეორე, ეგრეთ წოდებული ეფექტიანობის კატალიზატორები, უმაღლესი განათლება და პროფესიული მომზადება. სასაქონლო ბაზრის ეფექტიანობა, შრომის ბაზარი, ფინანსური ბაზრის ეფექტიანობა, ტექნოლოგიური მზაობა და ბაზრის ზომა. და მესამე, ინოვაციური ფაქტორები, ეს არის ბიზნესის წარმოების დახვეწილობა და ინოვაცია. ძირითად მოთხოვნებში საქართველოს პოზიცია 9 საფეხურით გაუმჯობესდა და 57 ადგილიდან 52 პოზიციაზე გადაინაცვლა. ეფექტურობის მასტიმულირებელ ფაქტორში საქართველო 79 პოზიციაზეა. ინოვაციური ფაქტორების მაჩვენებელში კი 118 პოზიციაზე. 2014-15 წლის გლობალური კონკურენტუნარიანობის ანგარიში 148 ქვეყნის მაჩვენებელია. შეფასებული რეიტინგში საქართველოს ჩამორჩებიან უკრაინა 76 ადგილი, მოლდოვა 82 ადგილი და სომხეთი 85 ადგილი. რეიტინგის პირველ ხუთეულში კი არიან შვეიცარია, სინგაპური, შეერთებული შტატები, ფინეთი და გერმანია. თავისთავად ხადია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ჩვენი კონკურენტუნარიანობა უმჯობესდება ბოლო პერიოდში, ბოლო ორი წლის განმავლობაში საკმაოდ მნიშვნელოვანი წინსვლას მივახციეთ და ძალიან კარგია, რომ უმჯობესდება ისეთი მიმართულება, როგორიც არის დაახლოებით მაკროეკონომიკური სტაბილურობა, რაც უშუალოდ დაახლოებით ჩვენი სფეროა, ფინანსთა სამინისტროს და ეკონომიკის სამინისტროს სფეროა. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რათა კონკურენტუნარიანობის რეიტინგი კიდევ უფრო გაუმჯობესდეს. რა თქმა უნდა, ეს მისასალმებელია. ეს ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლება, მთავრობა მუშაობს და მიდის სწორი მიმართულებით. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ეს მაჩვენებლები გაუმჯობესდა და მე დარწმუნებული ვარ, მომავალი წლები უფრო უკეთესი, უფრო საინტერესო იქნება კონკურენციის თვალსაზრისითაც და ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარების. საქართველოს ევროკავშირში შორის ვიზა ლიბერალიზაცია იყო მთავარი თემა შეხვედრაზე საგარეო საქმეთა სამინისტროში. იმშელეს სამოქმედო გეგმაზე როგორ უნდა შესრულდეს პირველი ფაზა, რომელიც ითვალისწინებს კანონმდებლობის დახვეწას და როგორ უნდა დაიწყოს მეორე ნაბიჯი გადასვლა იმპლემენტაციის ეტაპზე. საგარეო საქმეთა სამინისტრის მოადგილის განცხადებით, ევროკავშირთან ვიზა ლიბერალიზაციის კუთხით პოზიტიურ სიგნალებს ქართული მხარე მომავალ წელს აღმოსავლეთ პარტნიორობის რიგის სამეცნიერო პირველი ფაზის შედეგების მიხედვით, ეს არის 45 ახალი პრაქტიკულად კანონი, 30 კანონქვეყნებარი აქტი, საქართველოს შეუერთდა 7 საერთაშორისო ახალ კონვენციას და დაამტკიცა 8 ახალი სტრატეგია ძალიან მნიშვნელოვან სფეროებში. ჩვენი ამოცანაა ახლა ასეთივე წარმატებით განვახორციელოთ მეორე ფაზის ამოცანები, რომელიც საკმაოდ საპასუხისგებლოა, რადგან ითვალისწინებს ყველა კონკრეტული ახალი მიმართულებების განხორციელების სფეროში კონკრეტული რეზულტატების დემონსტრირებას. ქვეყნის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე და თელი 2014 შტაბის ხელმძღვანელი ეჭობს, რომ ყურძნის ჩაბარებასთან დაკავშირებით მევენახების საპროტესტო გამოსვლები ხელოვნურად არის მართული. ლევან დავითაშვილი აცხადებს, რომ ის იმ დროს, როდესაც ბუნებრივმა კლიმატურმა პირობებმა მოსავალი და მისი ხარისხი ისედაც შეამცირა, თელის პროცესის შეფერხება და ჩაშლის მცდელობა საბოტაჟის სახეს იღებს, რაც ყველაზე მეტად კახელ მევენახეებს აზარალებს. რეგიონის მოსახლეობა ღვინის წარმოებულ კომპანიებს საფერავის ფასის გამო გუშინ დაუპირისპირდა. გრეხები აცხადებდნენ, რომ ორი დღის წინ ყურძნის ქარხნები 2 ვარა და 35 თეთრად იბარებდნენ, დღეს კი ვარსა და 51-ზე მეც აღარიხდიან. ქვეყნის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელის თქმით, ფასის ბაზარი არეგულირებს და მისი შემცირების მიუხედავად წლევანდელი ფასი მაინც უპრეცედენტოდ მაღალია. გავრცელდა ინფორმაცია ყურძნის ფასის კლებასთან დაკავშირებით, რასაც მოჰყვა მევენახეთა მხრიდან უკმაყოფილება და აქციების გამართვა იმ დროს, როდესაც ბუნებრივმა კლიმატურმა პირობებმა ისედაც დააზარალა მოსახლეობა, შეამცირა მოსავალი და მისი ხარისხი, რთველის პროცესის შეფერხება და ჩაშლის მცდელობა ალბათ საბოტაჟის სახეს იღებს. ეს კი ყველაზე მეტად აზარალებს ახალ გლეხს და ჩნდება ეჭვი, რომ ეს პროცესი ხომ არ არის ხელოვნურად მართული. წლევანდელი რთველის პერიოდში ყურძნის ფასი უპრეცედენტოდ მაღალია და ისტორიულ მაქსიმუმს მიაღწია. შაშანდელთან შედარებით მე მინდა გითხრათ, რომ წელს ფასი 50%-ით მეტია საფერავის ჯიშის ყურძენზე. კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო მევენახეებს, რომ დავიცოთ აგროვადები, რთველის შეფერხება არავის ინტერესში არ არის, ბუნებრივია. დაახლოებით 5-6 მომგებიან დარგად გადაიქცა თვითღირებულებასა და ჩასაბარებელ ფას შორის ყურძნის რაოდენობა. აქედან გამომდინარე, ის რომ სადმე რიგია, ის რომ სადმე შეფერხება, ეს აბსოლუტური ტყუილია. რა თქმა უნდა, ბაზარი თვითონ დაარეგულირებს ფას,
წარმოებები თვითონ განსაზღვრავენ ჩაბარების პასს, ხოლო ის რომ ვინმე ამაში ხელოვნურად ერევა ან სახელმწიფო ერევა ამ ფასების დარეგულირებაში კიდევ ერთხელ ვემიჯნებით ამ საკითხს, ბაზარი თვითონ განსაზღვრავს ყურძნის ფასს. Დევნილები, რომლებიც ფოთში ბინების გამოყოფის მოთხოვნით აქციებს მართავენ, დღეს კანცელარიაში მივიდნენ და პრემიერის არომადგენელს შეხვდნენ. იძულებით გადაადგილებულები ითხოვენ კომისიის გამოყოფას, რომელიც დაადგენს ქულებს, რაც მათ საცხოვრებელი ფართების მიღებაში დაეხმარება. კანცელარიიდან დევნილები უტოლთუდა განსახლების სამინისტროში გადაამისამართეს, ამ წუთებში შეხვედრა უკვე უწყებაში მინისტრის მოადგილეს სტანდარტდება. ჩვენი პრობლემა ის არის, რომ დავჭით მოტყუებულები. ჩვენ ბინები უნდა მიგვეღო ახლა, მაგრამ ისე განაწილდა ეს ბინები. აპლიკაცია რო გავიარეთ, ისე განაწილდა ბინები, რომ არ შეგხვდა ბინები. და ვითხოვთ კომისიას, მაგრამ იცით რა არის, არავინ არ გვაქცევს 8 თვიდან ყურადღებას. ამ კომისიამ უნდა გაარკვიოს, ვის მისცენ ეს ბინები. 280 ბინა დარიგდა. ხო და ეს არის არასწორად დარიგებული ბინები. დღეს შევხვდით მამუკა ასათიანს, გვითხრეს რომ შევიტანოთ საჩივარი, ადმინისტრაციული საჩივარი, რასაც ახლა ვაპირებთ შემდგომში, შემდეგ ნაბიჯს გადავდგამთ ალბათ. დღეს ვაპირებთ თუ მივაწვდინეთ ხმა ბატონ სოზარსუბარს და თბილისიდან ისე არ წავალოთ, ალბათ სანამ არ მივაღწევთ იმ არ გაგვცემენ იმ კითხვებზე პასუხებს, რა კითხვებითაც ჩამოსული ვართ თბილისში. დაბრუნებისას ვაპირებთ აქციებს, სანამ ყველა კითხვაზე პასუხი არ გაეცემა. საქართველოს თაობამ და მსოფლიო ბანკმა 300 მილიონიანი შეღავათიანი ფინანსური რესურსის გამოყოფის შესახებ ხელშეკრულებას მოაწერეს ხელი. თანხა მოხმარდება საქართველოს ელექტროგადამცემი ქსელის გაუმჯობესებას. აშენდება მაღალი ძაბვის ელექტროგადამცემი ხაზი ახალციხიდან ბათუმამდე. ფინანსთა მინისტრის განცხადებით, პროექტი უზრუნველყოფს ქვეყნის ენერგოსისტემის ეფექტურობის და უსაფრთხოების გაზრდას, ასევე ხელშეუწყობს ელექტროენერგიის ექსპორტს.